დავით ჯიქია. ერთად ვიზრუნოთ რუსთავზე. კოალიცია ქართული ოცნების რუსთავის მერობის კანდიდატი ტოლსტოის ქუჩის მოსახლეობასაც შეხვდა. დავით ჯიქიამ დასახლებაში არსებული პრობლემების შესახებ ინფორმაცია პირადად ადგილობრივებისგან მიიღო. ჭყონდიდელის დასახლების წარმომადგენლებმა საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესების, კორპუსების რეაბილიტაციის, სამუშაო ადგილების შექმნისა და ინფრასტრუქტურული პრობლემების მოგვარების საჭიროებაზე ისაუბრეს. როგორც მერობის კანდიდატმა მოსახლეობასთან საუბრისას აღნიშნა, სამოქმედო გეგმა რუსთაველებთან ერთად შემუშავდა და მისი განხორციელებაც თითოეული მოქალაქის ინტერესის შესაბამისად მოხდება. აქცენტი მაქსიმალურად აღებული გვაქვს ძველ რუსთავზე, განსაკუთრებით ჭყონდიდელზე, იგივე ბარათაშვილის მუნიციპალიტეტზე, ძველი ქალაქზე, ანუ ფაქტობრივად ძველ ქალაქზე მაქსიმალურად აქცენტი აღებული, რეაბილიტაცია მაქსიმალურად მოხდეს და ანუ ჩვენ გავაკეთებთ იმას, რის საშუალებას რეალურად ბიუჯეტს ექნება და მაქსიმალურად ყურადღებას მიმოქცეთ აქეთ ამხარეს, ვისაც ძველი ქალაქი და საკმაოდ რთულ მდგომარეობაში, იმიტომ რომ დიდი ძველი კორპუსები არის, რომელსაც დიდი პრობლემები აქვს და ამათი რეაბილიტაცია აუცილებელია. პროგრამები უნდა ჩამოყალიბებული და ამ პროგრამების ფარგლებში განხორციელდება დეტალებში ყველა ნიუანსი, ყველა პროექტი, რომ სალაპარაკო და სათქმელი არ ქონდეს თავის მოსახლეობას, იმისა რომ მხოლოდ და მხოლოდ წინა საარჩევნოდ მოდიან. შიდა გზების პრობლემებია, არის სოციალურად დაუცველი ავანტყოფების პრობლემა, ზოგიერთ პიროვნებებს ჭირდებათ დამატებითი სახსრები სამკურნალოდ, ამის თხოვნა არის, რომ თუ იქნება შესაძლებლობა დახმარების, არის პრობლემა გარეგანათების და ჩვენ გამარჯვების შემთხვევაში პირდებით მოსახლეობას და ასეც იქნება მე დარწმუნებული ვარ, რომ ეტაპობრივად საერთოდ ინფრასტრუქტურის საკითხები გადაჭრილი იქნება, ასე ვთქვათ, შეძლების ფარგლებში, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, მე ვიცი, რომ ქალაქის შემომავალი ხელმძღვანელობას პრიორიტეტად ექნება ჩვენი დასახლების რეაბილიტაცია.